ალდაგი და BMG წარმოგიდგენთ. ბიზნესის დაზღვევა. თამარ ძნელაძესთან ერთად. ნებისმიერი ბიზნესი რისკია. დაზღვევა ყველაფერს და მით უმეტეს სარისკო საქმეს კიდევ უფრო მეტად ჭირდება. სწორედ ბიზნესის და კონკრეტულად მცირე საწარმოების დაზღვევაზე ვისაუბრებთ დღევანდელ რუბრიკაში. როგორ უნდა იყოს მცირე ბიზნესი დაცული სხვადასხვა რისკებისაგან და დაზღვევის რა მექანიზმები არსებობს, რომელთა გამოყენებითაც მეწარმეები შეძლებენ დანაკარგების გარეშე მართონ საკუთარი საწარმოები. აი ამ თემებზე დეტალებს ალდაგის მცირე და საშუალო ბიზნესის დაზღვევის განყოფილების უფროსი თამარ ძნელაძე გაგვიზიარებს, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. თამარ, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში კომპანიების დაზღვევაზე მინდა ვეკითხო, რამდენად გავრცელებული პროდუქტი და რამდენად ხშირად იყენებენ საწარმოები დაზღვევას? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ, დღეს ჩვენ იმ პროდუქტებზე ვსაუბრობთ, რომელიც მცირე ბიზნესებისთვის, მცირე საწარმოებისთვის არის ძალიან აქტუალური და საინტერესო. ზოგადად ბაზარზე საქსტატის მონაცემებით 200,000-მდე მცირე საწარმოა რეგისტრირებული, ეს ინდმეწარმეებთან ერთად. ინდმეწარმეების გარეშე დაახლოებით 78,000. ბაზრის წილს რაც შეეხება ალდაგის კორპორატიული დაზღვევის ბაზრის წილი უშუალოდ ქონების დაზღვევის მიმართულებით 32% შეადგენს და პოლისების რაოდენობით 12,000 აჭარბებს, ეს 2021 წლის მონაცემებით. მინდა აქვე განმარტო პირველ რიგში ვის უწოდებთ მცირე საწარმოებს. ისევ და ისევ საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სტანდარტებით მცირე საწარმო არის ყველა ის სამართლებრივი ორგანიზაციული ფორმის საწარმო, რომელშიც დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობა არ აჭარბებს 50-ს და საშუალო წლიური ბრუნვა არ აღემატება 12 მილიონ ლარს. ანუ, როდესაც ჩვენ მცირე საწარმოებზე და მცირე ბიზნესებზე ვსაუბრობთ, ზუსტად აი ეს სეგმენტი უნდა ვიგულისხმოთ. და აი ამ ნაწილში დაზღვევით სარგებლობა რამდენად არის გავრცელებული და პოპულარული? სამწუხაროდ, მცირე ბიზნესებში დაზღვევის ცნობადობა საკმაოდ დაბალია. გარკვეული ნაწილი ბუნებრივია სარგებლობს ქონებრივი რისკების დაზღვევის პროდუქტებით, თუმცა, როგორც უკვე ვთქვი, ანუ ბიზნესის დაზღვევა, როგორც ესეთი, აი ამ სეგმენტში საკმაოდ დაბალია გავრცელებაც და ცნობადობაც. ამიტომ არის სწორად, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ცნობიერება ამაღლოთ, იგივე საწყისი პროდუქტებით, საბაზისო პაკეტებით გავზადოთ მათში ცნობადობა და აი გამოყენების შემდეგ, ასე ვთქვათ, მივაჩვიოთ სადაზღვევო პროდუქტების გამოყენებას და ბიზნესის დაცვას. მოდი მაშინ გავუზიარეთ ინფორმაცია, რა რისკების დაზღვევა არის საინტერესო თქვენი გადმოსახედიდან და ამავე დროს შევადაროთ დღევანდელი არსებული რეალობიდან გამომდინარე, რა სირჩევენ ხოლმე მცირე მეწარმეები უფრო მეტად და რა შეიძლება მათთვის იყოს საინტერესო ამავე დროს, რომ დაზღვევა ყველა ეს რისკი, რაც ბიზნესს ახლავს. კი ბატონო. ზოგადად მცირე საწარმოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ საწარმოო პროცესი და ნებისმიერი შეფერხება, რომელიც შეიძლება სხვადასხვა მიზეზით დაუდგეს მცირე ზომის საწარმოს ან ინდმეწარმეს, შეიძლება ძალიან მტკივნეული და კრიტიკული მნიშვნელობის მატარებელიც კი იყოს. მცირეებისთვის განსაკუთრებით პრობლემატური შეიძლება აღმოჩნდეს ერთდღიანი პრობლემაც მაგალითად. კი, ერთდღიანიც და ანუ მცირე რისკმაც კი შეიძლება ბიზნესის ხანგრძლივი შეფერხება, გაურკვეველი ვადით შეფერხებაც კი გამოიწვიოს. აქედან გამომდინარე, მცირე მეწარმეებს და მცირე ზომის ბიზნესებს ვურჩევთ, რომ ქონების დაზღვევის, ქონებრივი რისკების დაცვაზე იფიქრონ აუცილებლად და მაქსიმალურად აიდრიდონ ეს გაუთვალისწინებელი მოულოდნელი შემთხვევები თავიდან. კონკრეტულად რას გულისხმობ? გარდა საწარმო ხაზებისა, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური პროცესებისა, ელემენტარული ქონებრივი რისკების დაზღვევის პოლისით რომ დავიწყოთ. აქ ისღვევა დანადგარები, იგივე ტექნოლოგიური ხაზები, უშუალოდ ქონება, რომელსაც ფლობს დამსხვევი კომპანია და მარაგები. მარაგები ძალიან მნიშვნელოვანია, ის მასალები, რომელსაც კომპანია წარმოების პროცესში იყენებს და უკვე მზა პროდუქციას, რომელსაც ასაწყობებს და სარეალიზაციოდ ამზადებს. აი აქაც იგივე ქონებრივი რისკები შეიძლება დადგეს, როგორიც არის მაგალითად ხანძარი, აფეთქება, ქარიშხალი, სტიქიური მოვლენებით მიყენებული ზიანი, მაგალითად წყალგაყვანილობის წყობრიდან გამოსვლა, უბოცარ და მოულოდნელი გამოსვლა და აქედან გამომდინარე, აი ეს რისკები, აი მაგალითად დატბორვა განსაკუთრებით ესეთი აქტუალური რისკია მარაგების დაზღვევის მიმართ. რა ტიპის ბიზნესისთვის შეიძლება იყოს ასეთი დაზღვევა საინტერესო? დაზღვევა ალბათ ყველა ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი არის, ანუ სადაც რისკი არსებობს, ყველაფერი დაზღვევა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ აი როცა საწარმოებს
ვსაუბრობ და ბევრნაირი საწარმო შეიძლება იყოს, მათ შორის გამართულიც, შედარებით გაუმართავით, სტანდარტებს აკმაყოფილებს, არ აკმაყოფილებს, წარმოება სხვადასხვა პროდუქტის და ასე შემდეგ. ანუ საშიში, აალებადი, რაღაცა საკოპი, ანუ ბევრია ჩამოთვლა თვალს, უბრალოდ ვერ გავუსწრებთ. ანუ ვისთვის, რა ტიპის წარმოებლისთვის არის ასეთი შეთავაზებები, უფრო მეტად საინტერესო და რამდენად წდება თქვენი შეთავაზება პაკეტების ყველა ტიპის ბიზნესს? Უშუალოდ ოპერირების ან თვითონ საქმიანობის პროფილს ამ შემთხვევაში შეთავაზების კუთხით ჩვენთვის ესე ვთქვათ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა რისკების განსაზღვრის გადასახედიდან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა მაგალითად რომ ავიღოთ ვთქვათ ქვის გადამამუშავებელი საწარმო და კვების პროდუქტების მწარმოებელი, მცირე ზომის საწარმო, მათი რისკები რადიკალურად განსხვავებულია. უშუალოდ სამუშაო გარემოა განსხვავებული, მანქანა დანადგარებია განსხვავებული, მათი ოპერირებაა ზოგადად განსხვავებული და რისკებიც ამ მიმართულებით არის აბსოლუტურად სხვადასხვა. აქედან გამომდინარე, ყველა მათგანს თავაზობთ ჩვენ დაფაროს, მაგრამ როგორც აი წინა შეხვედრებზე ვისაუბრეთ, დაზღვევის პროდუქტებს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, სპეციფიკური გაფართოებები. მაყურებელს რა ტიპის პროდუქტებზე ესაუბრეთ, თითოეული შესაბამისად და რას მოიცავს? რა თქმა უნდა, ქონებრივ რისკებზე უკვე ვისაუბრეთ. ეს არის ის სტანდარტული რისკები, დასახელებული რისკები, რომლისგანაც ასე ვთქვათ, დაზღვევა ანაზღაურებს ამ რისკების ხდომილების შემდეგ ზარალს. ეს არის ისევ და ისევ უხთავლიანობა, მეწყერი, წყალდიდობა, სტიქიური მოვლენები ზოგადად, ხანძარი, ასევე ძალიან აქტუალური რისკი, მესამე პირთა მართვა წინააღმდეგო ქმედებები და ასე შემდეგ. აი უშუალოდ მანქანა დანადგარებს რაც შეეხება, მანქანა დანადგარების წყობრიდან გამოსვლის სპეციფიკური პროდუქტი არის ახსობს ესეთი, რომელიც ფარავს მაგალითად ასე ვთქვათ მასალების დეფექტების შედეგად, პროექტირების წუნის შედეგად, დამდგარ ზიანს, საწარმო აფეთქებას, არასაკმარისი გამოცდილების შედეგად დამდგარ ზარალს, მაგალითად ბოილერში წყლის ნაკადის სიმცირის გამო გაუმართაობას და ასე შემდეგ. აი ეს არის ის მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ რისკები, რომელმაც შეიძლება ისევ და ისევ შეიძლება დროებით ან ძალიან ანგრძლივი დროით გამოიწვიოს საწარმო საქმიანობის შეჩერება. ერთი საინტერესო კითხვა, რომელსაც ვამთხოვმე, რა შემთხვევაში არ ხდება დაზღვევა, თუ არსებობს ასეთი, და რა შემთხვევაში არ ხდება სადაზღვევო პოლისით გათვალისწინებული პრემიის გაცემა? სადაზღვევო პოლისით გათვალისწინებული ანაზღაურების გაცემა, ალბათ, ხო? ან გამონაკლისები მარტივად გასაგებია და საგამონაკლისო წესში რა შედის? კი ბატონო, გამონაკლისები ბუნებრივი არსებობს. დაზღვევა მაგალითად ისეთ რისკებს, აი ხშირად სამენ ხოლმე მცირე მეწარმეები და ესეთი მცირე ზომის ბიზნესები, რომლებსაც ჯერ არ აქვთ დაზღვევის გამოცდილება და იფიქრობენ, აირჩიონ თუ არა, მაგალითად რითი დაიწყონ, ხშირად გვისალმენ ხოლმე კითხვას, აი ყველაზე ხელმისაწვდომი რა პროდუქტი შეიძლება იყოს ჩვენი ბიზნესისთვის. ნახეთ როგორი საკითხია, გამონაკლისები ბუნებრივი არსებობს, მაგალითად ეს არის თანამშრომლის გულგრილობა ან თანამშრომლის დაუდევრობა, განზრახ ჩადენილი ასე ვთქვათ ზიანი, რომელიც მას შეიძლება მიაყენოს თავისივე კომპანიას, ეს გამონაკლისი იქნება. სანამ დაზღვევა განხორციელდება, ალდაგის თანამშრომლები, დაზღვევის მენეჯერები ფაქტობრივად არიან რისკის შემფასებელი ექსპერტები, რომლებიც გარდა კონსულტაციისა სთავაზობენ სხვადასხვა მიმართულებიდან გამოსავალს პოტენციურად დაზღვევად კომპანიას. აი მაგალითად ურჩევენ, რომ უსაფრთხოების სისტემაში გარკვეული ხარვეზებია და ეს უნდა გაძლიერდეს, იგივე სათვალთვალო კამერები დამატებითი უნდა დამონტაჟდეს, ხანძარსაწინააღმდეგო სისტემის არასაკმარისი ინვენტარია განლაგებული ვთქვათ ამა თუ იმ საწარმოში და ზოგადად საწარმო პროცესში ეს როგორც გითხარით აქტუალური რისკია და მაქსიმალურად უნდა იყოს შემცირებული. ანუ ის შეხედულება, რომ ვთქვათ, აი არ გამოვიჩენ ყურადღებას, არ დავამონტაჟე უსაფრთხოების სისტემებს სხვადასხვა მიმართულებით, დაზღვევა მიხედავს, ეს ასე არ არის, ბუნებრივია. შესაბამის აპლიკაციაში სანამ დაზღვევა შევა ძალაში, ეს ყველაფერი არის ასახული და თუ რაიმე არასაკმარისად არის, ბუნებრივია ამ რჩევებს გავცემთ. აი ამ ყველაფრის აკმაყოფილების შემდეგ უკვე ვინაწილებთ რისკებს და გავართ დაზღვევულებს. ერთი მითი არსებობს კიდე და თავშივე იმიტომ ვამბობ, რომ მითია, რომ ეს არ ეხება მხოლოდ სადაზღვევო ნაწილს, დაზოგვას, ბევრ მიმართულებას, რომ რაც უფრო მცირეა, რაც უფრო მცირე ბიუჯეტიანია, საწარმო იქნება შემოსავალი ინდივიდი და ასე შემდეგ, ასეთ დროს რთულია გაიღო ხარჯი იმისთვის, რომ უფრო დიდი შესაძლო რისკი გადაასყიო. თქვენ ახ
ახსენებთ, რა ხელმისაწვდომობის ნაწილი. მცირე ბიზნესისათვის რამდენად ხელმისაწვდომია დაზღვევა, აღარაფერს საუბრობთ, მაგრამ მაინც ვისაუბრებთ ალბათ იმაზეც, რომ დაზღვევა არის ზუსტად ისეთი ბიზნესებისათვის, რომლებსაც უდგებათ კრიტიკული მომენტი და მათთვის გადარჩენაზე აღარ არის საფიქრალი, შემდეგ აღდგენაზე იწყებენ უბრალოდ მუშაობას. ნაბრევია. იცით, როგორი საკითხია, ეს ზუსტად ის, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი კითხვის ნიშანია და ზოგადად კითხვა, რომელსაც ბიზნესები სვამენ ხოლმე. ხელმისაწვდომია ქონების დაზღვევის პოლისი, ხელმისაწვდომია ქონებრივ რისკებთან დაკავშირებული დაფარვები და რატომ? მცირე ბიზნესისთვის უშუალოდ აი იმ საწარმოო ხაზების და ინვენტარის თუ ასე ვთქვათ იმ ტექნოლოგიების რა მექანიზმების მანქანა დანადგარები რაც აქვთ განთავსებული რაც ოპერირებისთვის აუცილებელია აი ამ ღირებულებაზე მათი შეფასებიდან გამოითვლება და რისკების შეფასებიდან გამოითვლება შესაბამისი სადაზღვევო პრემია. ამიტომ ის შეხედულება რომ ვთქვათ ქონებრივი რისკების დაზღვევა დიდხარჯებთან არის დაკავშირებული ეს არის მცდარი შეხედულება და ჩვენ ამაში ვარწმუნებთ ჩვენს პოტენციურად დაზღვევად კომპანიებს, მცირე ბიზნესებს განსაკუთრებით, რომ სწორად შეაფასონ, გაიგონ უბრალოდ შეთავაზება, ანუ აწონ-დაწონონ საკუთარი რისკები და თავადაც დარწმუნდებიან იმაში, რომ წლიური სადაზღვევო პრემია, რომელსაც ისინი საკუთარი ბიზნესის დაცვისთვის გადაიხდიან ყოველწლიურად, იმ რისკებთან შედარებით, რაც შეიძლება მათ დაუდგეთ მარკანს და ისეთი შემთხვევის დროს, როცა სადაზღვო შეთანხმება იწყებს მოქმედებას, მათ უკვე სხვა ძიმე აბსოლუტურად განსხვავებული მასშტაბის ფინანსური ზიანი შეიძლება მიადგეთ. ასევე ძალიან ხშირია კითხვა, რამდენად დავაზღვო ბიზნესს. აი თუ შესაძლებელია ჩემი ბიზნესის დაზღვევა. ეს სწორად დასმული კითხვაა სხვათა შორის, რომელსაც ჩვენ პასუხობთ. დიახ, შესაძლებელია ბიზნესის დაზღვევა, ბიზნესის შეჩერებით გამოწვეული ფინანსური დანაკარგების დაზღვევა შესაძლებელია. უბრალოდ ეს ყველაფერი უნდა იყოს გამოწვეული იმ ქონებრივი ზიანისაგან. მაგალითად, მე თუ დამიზიანდა მთელი საწარმოო ხაზი ხანძრის ან აფეთქების შედეგად, თუმე დაზღვეული მაქვს ეს ქონებრივი რისკებისგან, მაშინ შესაბამისი დამატება ასევე ბიზნესის შეჩერებით გამოწვეული ზიანის ანაზღაურება, რამდენი დღეც გავჩერდები, ანუ რამდენი დღეც იქნება გაჩერებული საწარმო ოპერირება, აი იმ დანაკარგს უკვე დაზღვევის პოლისი. თუ არამატერიალური ზიანის გამო ხდება შეფერხება, მაგალითად ისეთი როგორიც არის ომი, პანდემია ან პარტნიორებთან ლოგისტიკური ჯაჭვის მოშლა, ეს რამდენად დაზღვევადი რისკია? ეს ის რისკებია, რომელიც ანუ ამ ტიპის პოლისებში გათვალისწინებული არ არის. სამწუხაროდ ეს ის გაუთვალისწინებელი ფორს მაჟორული სიტუაციები, იგივე პანდემია. ფორს მაჟორი მოქმედებს დაზღვევის პირობებში. რომელიც ნახეთ მათ შორის ბაზარზე არა მხოლოდ საწარმოების ნაწილში, არამედ უმსხვილესი საჰაერო გადამზიდავების მიმართულებითაც რამდენიმე დღეს წინ საუბრობდით ამაზე ეთერშიც. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. თამარ ძნელაძე ალდაგის მცირე და საშუალო ბიზნესის დაზღვევის განყოფილების უფროსი სტუმრობდა საქმიან დილას ეთერში. ალდაგი და BMG წარმოგიდგენთ ბიზნესის დაზღვევა თამარ ძნელაძესთან ერთად.